ძალადობის ორგანიზებისთვის რომელიმე ლიდერი დააკავეთ? ნახეთ, ან ყველა ცნობთ ამ ადამიანებს ხო აი სახელებით და გვარებით. აი ნახეთ, რატო არ ხდება ეს? აი პოლიტიკურ აქციებს ძალიან მარტივად აკავებთ ხოლმე ადამიანებს. აი მარტივად წაუყე აკავებდით ხოლმე შევასწორებ ამას, ცოტა ხნის წინ იყო. და ბრალის წარდგენაც ესე მარტივად ხდება. გეტყვით რა არის კრიტიკა და უპასუხეთ, მიიღებთ თუ არა ამას და თქვენ რასაკვირველიანათი არ გეკისრებათ სრულად ამაზე პასუხისგებლობა, მაგრამ წლების განმავლობაში არის კრიტიკა, რომ ეს ჯგუფები არიან ხელისუფლების ბუნებრივი მოკავშირეები და სხვადასხვა დროს მათ შორის პოლიტიკურ სიტუაციებში პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგაც გამოუყენებიათ. ეს იყო ერთ-ერთი ბრალდება, რაც ჩვენ გვესმოდა. რატომ ახერხებენ ეს ადამიანები თავისუფლად ძალადობის ორგანიზებას და შემდეგ პოლიტიკურ პარტიების შექმნას? აი ამას რას უპასუხებდით? ამას უპასუხებდი ძალიან მარტივად. ფაქტია, რომ ეს ჯგუფები დღეს ქვეყანაში არსებობენ. ფაქტია, რომ ჩვენ ამაზე ადეკვატური რეაგირება თუ არ გვექნება სამართალდამცავ ორგანოების პირველ რიგში და ხელისუფლებას, ამ ჯგუფების არსებობა 2013 წლის 17 მაისიდან რომ მოყვეთ. ხო, ჩვენ პასუხისგებლობაზე ვსაუბრობთ. 2000 რომელი 13 წლის 17 და რომ მოყვეთ, რომ შეაფასოთ. მართლა არ გაკისრებთ ხა პირადად თქვენ ყველაფერზე როგორ დაგაკისრებთ? მე იყო, აი მე რატო ობიექტურად მინდა რომ მიუდგეთ. ნახეთ, 2013 წელს თუ შევადარებთ, მე როგორ განვითარდა მოვლენები, ძალიან დიდი კონტრასტია. ჩვენ როგორ მოვიქეცით 17-ში, როგორ მოვიქეცით 18-ში, ნუ როცა ვიყავით, მე მგონი 17 და 18 წელი იყო, ხო? როდესაც ჩინა გასაკეთებელი სამინისტროში ადამიანებმა აგეს, კი, სისხლის სამართლის წესი და ადამიანების ახლა არ მახსენდება კონკრეტული სახელები. აი მე მახსენდება რამდენი ადამიანი გამარჯვებულია. ასევე გეტყვით რას, იცით, აი EMC-მ და არაერთმა ორგანიზაციამ შეიძლება კვალიფიკაციის პრობლემა, პროკურატურამ ბრალის კვალიფიკაციის, პროკურატურამ როგორ არ მოაგროვა მტკიცებულებები, ნაკლებ ადამიანს წარუდგინეს ბრალი, სასულიერო პირები არ დაისაჯენ, ანუ ეს ხო ის რეალური მოცემულობაა, რაზეც შეფასებითად კი ვერ ვიდავებთ. აი უბრალოდ ასეთი მოცემულობა იყო. აი რა გამოსწორებინეთ, არ გამოწყინოთ რა. ნახეთ, 2013 წელს ჩვენ ვიხილეთ უმძიმეში შემთხვევები ძალადობის, ხო? სახელმწიფო წააგო სტრასბურგში დავა და ნუ სამარცხვინო ფაქტი შავილაკა, ასე ვთქვათ, სახელმწიფოსთვის ის რაც მოხდა. ამის მერე გარკვეული პროგრესი ამ დისკრიმინაციის წინააღმდეგ ბრძოლამ განიცადა. ეს არ არის პროცესი, რომელიც ესეთ საზოგადოებაში, ესეთ ქვეყანაში, ხო, როგორშიც ახლა ჩვენ, ანუ დრო ჭირდება ამ ყველაფერს, ცნობიერების ამაღლებას დრო ჭირდება. კანონის ახსრულება პირველ რიგში. ხო, კანონის ახსრულება, მაგრამ ნახეთ, ცუდი რა არის. ცუდი ის არის, რომ რატომღაც ყოველთვის ყოველას გონია, რომ პასუხი პოლიციას უნდა მოსთხოვოს. ცნობიერების ამაღლების მნიშვნელობა ამ ყველაფერში არის, აი ძალიან დიდი წილი მოდის ამას. დაველოდოთ მაგას. ამაში თავისი როლი, არა, კი არ უნდა დაველოდოთ, პროაქტიულად უნდა ვიმუშაოთ იმაზე, რომ პოლიციის ძალით სასაცავი პოლიციური ძალით მოსაგვარებელი არ გახდეს ეს საკითხი. ამაზე უნდა იმუშაოს საზოგადოებამ, პოლიტიკოსებმა, მედიამ, ანუ ყველამ ერთად და ამაზე პოლიციას არ უნდა დავაკისროთ მხოლოდ პასუხისგებლობა და ერთ რაღაცას ვიტყვი. ნახეთ, ჩვენ როდესაც მივედით ჩინაგან საქმეთა სამინისტროში, პირველი რაც გავაკეთეთ, აი აბსოლუტურად ყველას დაუძახეთ, პრობლემები დავაიდენტიფიცირებთ და დიახ, გიდასტურებ, გამოძიება იყო პრობლემა. ხარისხი იყო პრობლემა. შესაძლოა ფრიდანაც, პროკურატურის ფრიდანაც არიცოდნენ გამომძიებლებმა ელემენტარულად როგორ იდენტიფიცირდება მაგალითად დისკრიმინაციური მოტივი. 4ჯერ გაიზარდა მოტივის იდენტიფიცირების მაჩვენებელი. აი, თუ არ ვცდები 16 წელთან შედარებით, 17 წელში 120 შემთხვევა იყო. 4ჯერ იყო გაზრდილი, 33 кейსიდან 120 кейსამდე ავიდა. ეხლა ეს პროგრესი რო არ დავინახოთ, ხო არ შეიძლება. ამაზე ვსაუბრობ. იდეალური არ არის. ყველაფერი იდეალურად არ არის. დღეს არის ეს გამოწვევები და ამაზე ერთხელ სამუშაო, მაგრამ ამაზე მოასწრებთ. ცრუობენ თქო და სუბიექტურები არიან, ამას გულისხმობთ. ეს კონკრეტული აქციის ორგანიზებას გულისხმობთ. და მძიმე ბრალდება სიცრუენათია. ფაქტია, რომ ეს ადამიანი იყო აგრესიის წინაშე. 2019 წელს ჩვენ ნახეთ გიორგი თაბაგარი კანცელარიის შენობასთან რა გამოცდილება გაიარა, როგორი აგრესიის ობიექტი იყო და მუქარის და შემდგომ პერიოდში. მიუღებელია და ჩვენ ძალადობის წინააღმდეგ მათ ვერ გამართეს. ფაქტია, რომ ვერ შედგა 2019 წელს აქცია. მოდით, მე ასე არ ვიტყოდი, იმიტომ რომ ჩატარდა, ახლა ეს შეფასებითია. ებატონო, გიორგი ასე ფასებს. ერთი თემაც მინდა ამაზე მოვასწროთ. ამ ჯგუფების პრევენცია ხო ძალიან მნიშვნელოვანია. ესეც არის ერთ-ერთი ფუნქცია სამართალდამცავი ორგანოების, რომ მარტო ის არ უწევდეთ, რომ აი პირისპირ
არ მინდა ესე მძიმე სიტყვა გამოვიყენო, მაგრამ არ მოაკვლევინონ ადამიანები უბრალოდ ეგეთ ადგილებში. პრევენცია. ვისაუბრეთ იმ ნაწილზე, პრევენცია როგორ შეიძლება მათ შორის დასჭით ამ ადამიანების და მეორე მნიშვნელოვანი ნაწილი ეს ჯგუფები და მათი კავშირი, შესაძლო კავშირი რუსეთთან. ჩვენი უსაფრთხოების სამსახურები შინაგან საქმეთა სამინისტრო თქვენი შეფასებით საკმარისად იყვნენ ამით დაინტერესებული ან გამოვლენიათ ესტონეთის უსაფრთხოების სამსახურის ანგარიში მოხდა ქართული მარში. მე არ მახსენდება საქართველოს სახელმწიფოს მიერ იდენტიფიცირებული ეს ჯგუფები როგორც რუსული ჰიბრიდული ომის იარაღები საქართველოში. თქვენ თუ იზიარებთ რომ ისინი არიან ამ ჰიბრიდული ომის იარაღები და რატო არ დაინტერესდა სახელმწიფო? ვთქვით, მე ერთი რაღაცის თქმა შემიძლია, დადასტურებით ვერ დავადასტურებ ნამდვილად, ეხა ის რაც დანამდვილებით არ ვიცი, ამაზე არ მინდა რომ რაღაც უპასუხისმგებლო განცხადება გავაკეთო. ერთი რამე ფაქტია, რომ ეს ჯგუფები არსებობენ, არიან აგრესიულები, მათი ქმედებები ხშირად ცდება გამოხატვის თავისუფლების ფარგლებს. არის საზოგადოებრივი მოსაზრება, მე ვიზიარებ ამ მოსაზრებას, რომ ამ ადამიანებს შესაძლოა, კიდევ ერთხელ ვამბობ, ვერ ვიტყვი ამას დადასტურებულად, მაგრამ ჩემი წარსული გამოცდილება თუ ამჟამინდელი დაკვირვება მაძლევს იმის თქმის საფუძველს, რომ შესაძლო კავშირები არსებობს და ყოველ შემთხვევაში ეს ჩვენი გარეშე მტრების ინტერესებშია ყოველთვის ესეთი რადიკალიზმი. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ამით უნდა დაინტერესდეს და ერთი რაც აი ცალსახად მინდა ვთქვა, ყოველ ჯერზე, როდესაც გამოხატულ ძალადობაზე სათანადოდ სახელმწიფო არ რეაგირებს, ხდება ამ ძალადობის წახალისება. ამიტომ ჩვენ რამდენიც არ უნდა ვიძახოთ, რომ არა პროაქტიულად, ან პროაქტიულად შეიძლება ხელს არ უწყობდე, მაგრამ პასიურ რეჟიმში, როდესაც ხარ და ამაზე სათანადოდ არ რეაგირებს. მე მგონი ამ ნაწილში თან ხვდებით რაღაც წეტილის მოვეთ, მაგრამ ორი აზრი არ არის. მე მგონია რომ თქვენ შეიძლება გაგჩენოდათ ინტერესი, რომ გამოძიებული ყოფილიყო, აი ეს კავშირები, აი თქვენ გარშემო იყვნენ ადამიანები, ვისაც ეს ადარდებდა, გუწრფელად გეუბნებით რომ ჯერა რომ შეიძლება გაგჩენოდათ. ჩვენ გარშემო არა მარტო იყვნენ, არამედ დღესაც არიან ადამიანები, რომლებსაც რადიკალური ჯგუფების და ზოგადად რადიკალიზმის და ასეთი მიდგომა. და ძალაუფლება არ ქონდათ საკმარისი ამ ადამიანებს? ჩვენ როდესაც ძალაუფლება გვქონდა ამ ჯგუფებს კანონის ფარგლებში, კიდევ ერთხელ ვამბობ, პასუხი ვაგებინეთ. ხო, ეს არ იყო ხა შინაგან საქმეთა სამინისტროს მანდატი, მოდი ესეც ვთქვათ პირდაპირ, ამიტომ არ მინდა ამ დეტალებში წავიდე. სამწუხაროდ ყველაფერი რაც ხდებოდა იმ პერიოდში, რატომღაც ჩვენი პასუხისმგებლობაა ესე წარმოუდგენია საზოგადოებას, მაგრამ ყველაფერი არა, მაგრამ ნუ ჩვენი მანდატი რაც იყო, ჩვენ ამაზე რეაგირებას ვახდენდით და სიმართლე გითხრათ, მე სარ გაკაშებთ ყველაფერზე პასუხისმგებლობას ვერ შეგელაპარაკებ. მხოლოდ ვამაყობ რაღაცეები, შევძელით რაღაცეები, ვერ შევძელით, მაგრამ ფიქრობ რომ და დღესაც სხვათაშორის ეს ადამიანები, რომლებიც აი ღია კონკურსის წესით ავიყვანეთ ერთმანეთზე, უკეთესი ახალგაზრდები, კვალიფიციურები მუშაობენ და ადამიანის უფლებებს იცავენ შინაგან საქმეთა სამინისტროში, გულისხმობ ადამიანის უფლებათა დეპარტამენტს და ვისურვებდი რომ მათი შრომა ისევე იყოს წახალისებული ხელმძღვანელობის მიმართ, მათ ხრიდან, მათ შორის პოლიტიკური ხელმძღვანელობის ხრიდან, იმიტომ რომ რაც არ უნდა კარგები იყვნენ და კვალიფიციურები იყვნენ, სამწუხაროდ ბევრი რამე პოლიტიკურ ხელმძღვანელობაზეა ხოლმე დამოკიდებული, ამიტომ ვისურვებდი რომ ის რაც დაიწყეთ არ გაჩერდეს და კიდევ უფრო მეტად წავიდეს წინ და ჩვენ მადლობებს და პოზიტიურ შეფასებებს არ დავიშურებთ.